Hello everyone, I Dagi Brundi Tiseuda Iseuda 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 Icitro Esmeva Tkweni Miruda Tkwen Heart Tkwen Channel Zero Melitsari Miros Channel Magra Ratkmaunda Es Ubralot Saheli Kuyada Sinambileshi Tkweni Archia Megobrebo Zalian Didi Madloba Tkwena Wat Huta Sormota Testmenti Magra Megobrebo Tsota Arikosta Gabraze Bulivar, Imitoro, ai Mukbangi, Gadavire, da, Arari, Shesaba Misiakti, Uroba, Ravi Boklet, Mukbangi, Zaliangi, Kwada, Taratu, Arari, Shesaba Misiakti, Uroba, Arvici, Ravi Meupro, Velo Debodiru, Kargi, Akti, Uroba, Ikneboda, Namdilata, Ravi Moklet, Imedeps, Numit, Rueb, Zaliang, Tore, Amit, Video, Bisgadarebi, Surili, Dame, Karge, Bada, Ratkmaunda, arat sarminda da arat tkuentan dashureba arminda imitoro tkuen akhar chemi saotsari khalqi da tkuen izqalobi tavart 551 magram ratkmaunda pirveles rikshi miwesalmebi ninis imitoro ninis chemtus qvelaperia da tunan eliko maritiko irakli khatia zalyan saotsari khalqia da ratkmaunda amat gareshe me youtuberi ver gavxtebodi mitumedes ninis gareshe ძალიან გახარებული ვარ, მეგობრებო, ძალიან გაბრწყინებული ვარ და ნუ იქ ესა როგორც გითხარით, ნუ მიკლავთ ვიდეოების გადაღების სურვილს და ნუ ხართ პასიურები, გახდით აქტიურები. მოგესალმებით ყველას. ნიკა ბოჭორიშვილი, გიგი მურაჩაშვილი, გიგი ოთარაშვილი, ძალიან მაგარი, ძალიან ტუსი, ანუ დაჩი დავითაშვილი, სანდრო სიორდია, სანდრო ბაჭიაშვილი და ასევე მეგობრებო მოვიკითხავ ძალიან დიდი სიყვარულით სანდრო გზელიშვილს, ანუ სანდროს და ელენე გზელიშვილებს, ძალიან მაგარია და მეგობრებო და ძალიან დიდ სიყვარულს მიუძღვნი აქედან ყველას და რა თქმა უნდა ამ დაძმას ძალიან კარგი და საოცარი ხალხია დარწმუნებული ვარ და რა თქმა უნდა აუცილებლად მოგიკითხავთ სანდრო და ელენე გზელიშვილებს მოვიკითხავ აუცილებლად და ყველას მოგიკითხავთ მეგობრებო ოჯახები და უოჯახოთაც რა თქმა უნდა და ძალიან ესა ძალიან გახარებული ვარ მაგრამ ნუ მოკლედ თლათაც გახარებული არ ვარ იმიტომ რომ მე უფრო აქტიურობას ველოდებოდი და რა თქმა უნდა უნდა გეაქტიურებთ და უნდა იაქტიურებთ მეგობრებო იმიტომ რომ ეს არხი თქვენია ეს თქვენ ჩემები ხართ და რა თქმა უნდა თქვენ რო არა მე რა ვერ ვიქნებოდი ეგეთი წარმატებული მაგრამ ნინი რო არა საერთოდ YouTube-ზეც ვერ შემოვიდოდი რა თქმა უნდა ნელიკო და თუნა მარი ირაკლი თიკო ხატიასთან ერთად ძალიან მაგარი ხალხია კიდე ერთხელ მივესალმები და რა თქმა უნდა კიდე ერთხელ მოგესალმები თქვენ თქვენი ყველა ოჯახებით ძალიან ძალიან გამახარებთ იმედია რომ იაქტიურებთ და ნუ ხართ პასიურები კიდე ერთხელ გეუბნებით და რა თქმა უნდა ძალიან უნდა იაქტიუროთ მეგობრებო მიჰავე გასანტალოს ძალიან მაგარ ხალხო ძალიან მაგარო ლუკა ძალიან მაგარი ადამიანი კოსტა ვაწაძე ანუ ტიმ სანტიმანიესი მეორე კოსტაც მივაყოლოთ ძალიან მაგარი ხალხი ძალიან მაგარი მართლა სასწაული U89A და რავი ყველა ჯიგრულად მოგესალმებით დღეს მეგობრებო ისა რა ვიცი დღეს დამპატიჟეს დაბადების დღეზე მეგობრებო დაბადების დღეზე უნდა წავიდე მაგრამ უნდა წავიდე 10 ნახევარზე აი სამი ქულზე არ ვინა სამაკაცი აი როგორც ხედავთ ბაბოც გამოჩნდა აი ბაბოც გამოჩნდა ნუ მოკლედ და ისა ხო და დღეს დამპატიჟეს დაბადების დღეზე აი 10 ნახევარზე უნდა წავიდე მაგრამ როგორ წავიდე ნუ როგორ წავიდე გზა ვიცი მაგრამ ბნელა მეგობრებო ბნელა და ჩვენ უბანში რაღაც ძალიან დაბალი განათების ლამპიონია ძალიან დაბალი განათება აქვს მეგობრებო და როგორ წავიდე ანუ ვიფიქრე რომ ამით წავსულიყავი ვიფიქრე ნამდვილად ამით წავსულიყავი მაგრამ ეს რაღაცა კარგად ვერანათებს რავი მოკლედ ის არის და აი როგორ წავიდე როგორ ისა არ ვიცი დაბადების დღეზე როგორ წავიდე იმიტომ რომ ნუ მოკლედ ეს ძალიან ცუდათანათებს რავი კარგად ჩანს რომ კარგათანათებს მაგრამ
ai rugor să vede, rugor găvina tugza, găvina zalian, zalian mindaro, zalian micuasii să dăm ian îți daba de bistre, visat să agda zalian magrat mindaro să vede, magram răvi rugor să vede, amit vreți să val, mobiluri rătcna unda mobilul să sag, șuki magram imitat vreți să val imitoro, visa nu mă gândesc, vermi cherche de ba imitat să sula, dar dres rugor să vede daba de bistre zemis ciet, aha. Rogorda Rao a Daureke da gamuk hedavin. Aha. Ho Daureke da gamuk hedavin magram. Iki ikam de rogor mi vide. A. Rao tinastar mi uluce da bade bistreda. Esik neba chatulili. Rara magaria. Daureke da tagi quanos. Aha, daure că de zăgii până Australian cargi visari, magra mainz mîndaros surprizat mi-vide. Ai rogor mi-vide, anu rogor mi-vide. Australian gzaviți sâhlit, magram ai es ganateba, sudiada nu mocle, ai es bateria suera nateps, cargat es mobiluris shuki nateps, sân cargat da, rami mocle rogor zăvide megobrebu, momșem omtavazet. Ai si rogor zăvide, aba ai si. Ai văzut rugul să vede, dar bate mistre de arată, zalian minda, ima damianis. Ca hareba, imitoro, zalian magratua, test manetri, da? Martla zalian ca iz magatia. Aha. Gwedze ga i hede. Gwedze ra ga i. Ua, es rari. Ua, es rari. E saru isori, ua, rari e sa gatsu. E! E! E sa rari, vin, vin, me mici sa rari, e sa. Da, me gobrebo, ai ese tkveni pranki, ratkma unda, me gobrebo, da dres, me tsarmo gidgent, sami eci, zalian magar ragatsa, saba gauhsnat, ai gauhsnat. Ai megobrebu gauhsnat esa. Ar minda ro davaziano, ai. Ai megobrebu atsiuda. Ratkma unda atsiuda da aesari. Gamatbobeli megobrebu da ina ai. Ekhlave gachvenebt rogori gamatbobelia. Ai. Ai megobrebu aeseti, aeseti. Gamat bobelia, namilat gamat bobel, scaus. Akak, ratkma unda eseti. Kuri. Rosadme chamokidot. Da egre dadgat. Da egre gatbet. Vego brebo, ratkma unda. Aeseti gat bobak. Numuklet, aeseti gat boba. Plita. Mini plita aseutkwat. Asta e mie să mă bihat una și ingia și stau și soja hida. Ratkma unda, ratkma unda. Zalian didi si qualul, mă uic it hau, zalian didi si qualul, ratkma unda Thomas Dalilest, da nu vano zura bașulis, da șota giliga șulis, super roja hef, da gansa kota bitu vano zura bașulis, rumen zalian mi quars, da me gobrebo ai eseti zalian magari, plita me gobrebo zalian magari ai, ai echlave gacvenept. Ai, tu ai niplita, ai setia, ai nahetra magari spirale biurga, ai nahetra gai spirale biurga, n-am bilat scargi spirale bi, magram megobrebo, ai kide prank out, ai SR ari plita megobrebo, SR sami eștri, SR megobrebo, ai seti, gasana tebeli, eștri regimi. Ori regimi romelit zalian cargia da martla zalian magra tanateps, lampionis doneze da lampionze ukete sa ta tanateps, agi na nahet ra lam ra cargia a eseti. Es mesame regimi, da es canareica, zalian magari sa polizio, mins a eseti zalian magari. Da, ra, ari e la megobrebo, sami ești și, nu, sami ești și chiar, ori ești și a megobrebo, nu, principiul mi s-a, gamat bobeli, da, lampa, nu,
Akedan shegizlia datenota eseti. Ai eseti akedan shegizlia. Shegizlia datenota zititeneba megobrebo. Aiak megobrebo khokhedaut aiak. Aiak enteba aiam amasuna davaciroda chartva khdeba aise. Ai ekhlavi gachenebt aiam amasuna davaciroda chartva khdeba aise. Ai megobrebo nakhit rana ra kargi rai rogora ento aise titeli ai ai sami natura uqenia sami diodi da ai zalian magaria ai amasak megobrebo ai pi 66 tsqal datsva tsqliskan datsva zalian magari ragatsa no moklet kargia da megobrebo ayak ayak ari specialot rezinit datsuli satsobi anu tavsakhuri romelits ari esa ratkma unda ak tken shegidlia datenot chveulebri micro usb tan type sit ari tsi kargat memgoni micro usb titeneba da ratkma unda თქვენ შეგიძლიათ გამოიყენოთ როგორც power bank-ი, მეგობრებო, აი ძალიან მოსახერხებელია ეგეთი ისა, ნუ მოკლედ ესეთია. აი ესეთი ძალიან მაგარი, აი მეგობრებო, ჩემი პრობლემის იდეალური გადაწყვეტა, მეგობრებო. თქვენ შეგიძლიათ ჩამოკიდოთ ხეზე ან რამეზე, აი ესე ძალიან მაგრად, აი მეგობრებო, გაჩვენებთ კიდე. აი ესე ჩამოკიდოთ ხეზე ან რამეზე, აი მეგობრებო, აი ესე იკიდება, დავით მოკლედ სადაც გინდა ჩამოკიდებთ და საკმაოდ ძლიერი შუქი აქვს მეგობრებო და ყველაფერს გააკეთებთ, ყველაფერს დაინახავთ, წაიკითხავთ, ყველაფერს გააკეთებთ. აი ესეთი ძალიან მაგარი solar პანელი მეგობრებო, solar light-ი, აი ესეთი დახსახელება აქვს, ვის არ იცის, 1200 ეს არის ვატიანი, ნუ მოკლედ აი კითხეთ მონაცემები, ვისაც გაინტერესებთ. ეხლა ჯერ ჩავაქროთ მეგობრებო, ჯერ ჩავაქროთ და აი როგორც ხედავთ, კიდე ერთხელ გაჩვენებთ ამის მოდებს, აი აჰა. 1 2 3 4 5 როგორც ხედავთ, ხუთი მოდი აქვს მეგობრებო, ასანთები და აი მეგობრებო, აქ არის მონაცემები, თუ წაიკითხავთ და რა თქმა უნდა წაიკითხავთ. აი აქ არის მონაცემები და წაიკითხეთ და რა თქმა უნდა შეიძინეთ მეგობრებო და იმის გარდა რომ თქვენ შეგიძლიათ ჩამოკიდოთ ხეზე ან სხვა რამეზე, რა თქმა უნდა ესეთი ჩამოსაკიდი, ასევე თქვენ შეგიძლიათ აი ესე დადგათ. აი ესე დადგათ და ისეც იხმაროთ მეგობრებო, ანუ დასადგმელ ჩამოსაკიდის ფუნქციას ასრულებს ეს ყური, ასე ვთქვათ. აი ესე აკიდე შეგიძლიათ წაიღოთ პირდაპირ და ძალიან მაგარია, ესე წაიღეთ და ნუ მოკლედ ძალიან კარგია. მაგრამ მეგობრებო აქ თქვენ ხედავთ, აი ეგ არის პატარა ვეშოლკა და ეს უკვე შეგიძლიათ რომ ან თოკზე, ან ჩანთაზე, ან გასაღები, ან რაღაცა დაკიდოთ პატარა რაღაცა და აი ესე ატარ, თუ გინდა ესე ატარებთ და ძალიან კარგია. მაგრამ მე გიჩვენებთ რომ ესე ატაროთ, იმიტომ რომ ესე უფრო მყარად არის დაცული ვიდრე ესე. თუმცა ასც ესეა რაღაცა დავარდნის კანდიდატი, მაგრამ აი ესე უფრო მყარად არის დაცული მეგობრებო, აი ზუსტად აი ეს ძალიან მაგარი რაღაცა, ნუ solar light-ი, ნუ ესე ქვია რა თქმა უნდა. აი ყუთსეც შეგახედებთ. აი ყუთი მეგობრებო, აი ესეთი ყუთია, აი ესეთი ყუთია, დაათვალიერეთ აი ესეთი. და ვისაც გიყვართ კემპინგი, ლაშქრობაზე წასვლა ან სანადირო თან რამე სხვა, მოკლედ ვისაც აქტიური ცხოვრებით ხართ დაკავებული, აუცილებლად შეიძინე და აუცილებლად გაიმარტივეთ და გაინათეთ გზა. ძალიან მაგარია და კიდე ერთხელ წარმოგიდგენთ ამის მოდებს, ამის რეჟიმებს. შეგახსენებთ რომ კიდე ამას აქვს ხუთი რეჟიმი, ანუ ხუთი მოდი დავიწყოთ მეგობრებო, აი კაფიო, შემდეგ აი ესეთი, ნუ მოკლედ გამათბობელი, აი გამათბობლის შუქი რა თქმა უნდა. აი
Nahita is Esari, Esari is a megobreboy, Ramishuki, Sagamoti, Esamoklet is a tea, Ramishuki, Anu Daba Liganateva, Mere Shemdegi, Kidea is a tea, Shemdegi, Da Uque Mere Uque Gastoba Uque Sari, Policis Migalka, Policis, Sastrapus Canareica, is a tea, nu Sahandros, is a Italian Magari, Raval Punxiuri. Da, როგორც ხედავთ, აი აქ ინთება ნატურები და ძალიან ლამაზიც არის, მეგობრებო, ეხლა. ეხლა ერთი წუთი ჩავაკრობ შუქს და გაჩვენებთ თუ რა ლამაზია და რა დონეზე ანათებს, ეხლავე მოვალ, მეგობრებო. Ai megobrebo, ai? Ai megobrebo? Ai megobrebo, șucșam kral zeucue? Ai? Ai nahet? Echlave gatvenept. Echlave gatvenept, când tavaria da folove tarhi. Ai megobrebo? Ai megobrebo nahet, dacă ai șuchiat megobrebo, ai nahet. Tlat ca anatam, nu știu ce ca să ne putru. Șuchiari, ceam crali? Ai nahet, dacă ar ghi șuchia, ca ai coila periana, coila persana teps? Da, ehla gaciunept, au celebrat chidei, ai im sa polițio regim sa sa nu canare igas? Ai, ai zalian cargia? Da, ძალიან იმდენი შუქი აქვს, რომ თავისუფლად წაიკითხავთ რამეს და გააკეთებთ თავისუფლად, აი ნახეთ, ნახეთ მთლიანად ანათებს ოთახს, მთლიან ოთახს ანათებს და რა თქმა უნდა ძალიან მაგარიც არის, მეგობრებოა ესეთი. აი. აი ნახეთ, აი ესეთი ძლავრი შუქი. Ეხლა გადავხდოთ საპოლიციო, ნუ Migal Canarei gaze gadaus tot. Es gakhlavt megobrebo gamatvobeli anu dabali shuki magram mains rogor anateps nakhet. Ai nakhet rogor anateps. Da shegakhsenebt ro ai esari dabali shuki. Ai. Ai megobrebo dabali shuki. Ai, kide ezt khel da ganakhebt, ai da es ari dabali shuki megobrebo. Anu es ari imis, ra kvia. Es ari ai moklet ghamis shuki, ghasagamos ro antot da nu moklet ai esetia, zhan magari. Shemdegi, megobrebo, shemdegi. Ai ekhla shemdeg tsarmogidgent. Aseve megobrebo a esetia, nu moklet a esetia. Ai, kide, rat kma unda ekhla ukve tkve khedavt. Ra rezhimebi ak, rat kma unda tsegandelivit. Da esetia. Ai, kide, megobrebo a eseti, zalian nu moklet esa. Da ekhla sapolicio, anu kanareikas chaustav. Ai, megobrebo nakhet. Nahet rasureba, nu mucle taieseti. Ai rogos, hedaut, ai quen, hedaut, kidet, ranairi, nisan mucle canareica. Dar at kmaunda itzitrari, rats. Ai, ai megobrebut, queni, isa canareica, eseti, nu mucle, zan magari. Nu mucle. Imedia, shame, sneut, kmaursta, at kmaunda, mia deune, tual urs. Chem video-ul ăsta da follow-up, da like-up, da comment-up, da share-up. Ai eseti. Dai megobrebo ak, ratkma unda head-out. Ai ekai ukve kargat ne kargat ari ganatebuli da ek head-out ragats garkveul ai es naturebi inteba.
ძალიან მაგარია. Da, me met armogit ginet, მეგობრებო, აი ეს ხუთი რეჟიმი, ხუთი მოდი, რაც ამ device-ს აქ მეგობრებო, და რა თქმა უნდა, შეგიძლიათ ასევე power bank-ათაც გამოიყენოთ. Ai nachit ra kargi, ai nu moklet. Ai te. Ai megishchevt ro tu esa ra moklet ai es ganateba gamoiqenot. Ai nachit teli otakhi gaanata. Ai nachit ra kargi, namdilat. Zlauri bataria ai nachit megobrebo. Ai. Era para que vivis mer. Nu moklet. Ai. Ai, ai megobrebo nachet ra. Ram zlauri shuki ak. Da, ეს არის ოპტიმალური შუქი საღამოსთვის, რომ საღამოთი გაინათოთ და ძალიან გაილამაზ, ნუ მოკლედ საღამო არ ჭირდება ესა, მოკლედ აი მეგობრებო, აი ესეთი ძალიან მაგარი და ძალიან კარგი რაღაც. Კიდე ერთხელ წარმოგიდგენთ მეგობრებო, კიდე ერთხელ დაუცილებლად დააფოლოვეთ არხი, დაალაიკეთ, დააკომენტარეთ, დააშიერეთ. Da, cu ele peri ga ketet pe gobre boi. Neta e televizor și ai cohep și adamien e biar ea. Ah, nu mă gleti. Ai me gobre boi, șuchi ceava crea, nu, camerii șuchi ceava crea, da, upru carga, da, ga nahet, nahet, da, gargia, ai, nahet, da, radonezia na tepsu, tel o taxa na teps. Da, საკმაოდ ძლაური შუქი აქ მეგობრებო, ძლაური. Აი, ეს მინდოდა წარმომედგინა, ეს არის ჩემი ახალი მოწყობილობა, ჩემი ახალი ნიუთი და ჩემი ახალი მაგარი რაღაცა. Ნუ მოკლედ, აი მეგობრებო, როგორც ჩანს, დაბადების დღეზე წასვლის პრობლემა გადაწყვეტილია და გადაჭრილია აი ამ ძლაური შუქით. მეგობრებო, ძლაური შუქი და ნუ მოკლედ. Ძალიან მაგარია. Და რა თქმა უნდა, ესა. Აი, კიდე ერთხელ დაგანახებთ, აი აქედან შეგიძლიათ დატენოთ ანუ მზით, ან შუქით, ანუ მოკლედ, ეს არის პანელი, ანუ მზის პანელი, რა თქმა უნდა. აი ესე უნდა დადგა, აი ესე დგება მეგობრებო. Და ძალიან მაგარია ესე. Ai ესე დგება მეგობრებო. Ai, ნახეთ რა კარგად და ლამაზად დადგა. IP66 აქვს წყალდაცვა, კიდე გახსენებთ. Ai მეგობრებო, ai ამოვატრიალოთ და დავაყენოთ სწორედ. Ai ესე დგება და ძალიან მაგარი რაღაცაა, ნუ მოკლედ. Შეგიძლიათ ნებისმიერი რამე წაიკითხოთ ან გააკეთოთ, რა მოკლედ ძალიან ძლაური შუქი აქვს და მე აი არ მეგულება ესეთი ბატარია რო იყოს, რომ ესეთი ძლაური შუქი კონდეს, აი ესეთი. Ну, კიდე ერთხელ დაგანახებთ, რა თქმა უნდა, კიდე ერთხელ, ანუ აქ მეგობრებო ჩამთვლელია ეს ყვითელი, ასევე ყვითელი კი არა, სტაფილოსფერია, აი აქ მეგობრებო ჩამთვლელი და აქ მეგობრებო, აი აქ აი აქ მეგობრებო USB-A, ანუ აქ თქვენ შეგიძლიათ დატენოთ ნებისმიერი რამე, რას ნუ მოკლედ ტელეფონი, პლანშეტი, ნებისმიერი რამე, ანუ powerbank-ი, ხოლო აქედანაც იტენება. ანუ გამოდის რომ ორი დამტენი აქ მეგობრებო, ერთი დენით ჩვეულებრივი USB
და მეორე კიდე აი ამ solar panelit, რომელიც არის მზის პანელი. Ძალიან მაგარია მეგობრებო, მართლა ძალიან კარგი და აქედან როგორც გითხარით, აქედან ხდება ჩართვა, წარმოგიდგინეთ ესა ამის რეჟიმები წარმოგიდგინეთ და ასევე მეგობრებო, თქვენ შეგიძლიათ ჩვეულებრივად ატაროთ, აი ესე ჩვეულებრივად ატაროთ, ან შეგიძლიათ დადგათ და ისე მოიხმაროთ, აი ასე ყოველგვარი პრობლემის გარეშე, ან შეგიძლიათ ხეზე ან რამეზე ჩამოკიდოთ, აი ეს საკმაოდ ძლავრი ჩამოსაკიდი, მაგრამ მეგობრებო, თუ დაუშვათ და ესა რაღაც აი პატარა რაღაცაზე ან ჯიბეზე გინდათ ან რამეზე ჩამოკიდება ან თოკზე, თქვენ შეგიძლიათ აი ეს პატარა ვეშოლკა იხმაროთ, აი ეს ვეშოლკა იხმაროთ და აი ამ ვეშოლკით ჩამოკიდოთ ნებისმიერ რამეზე, ნებისმიერ ადგილზე. რავი, მოკლედ ძალიან მაგარია და ძალიან ლამაზია და როგორც ხედავთ მეგობრებო, დაბადების დღეზე წასვლის პრობლემა მომიგვარდა. აი ესეთია, სტაფილოსფერშია გადაწყვეტილი ყველაფერი. ნახეთ რა ლამაზია, ნახეთ რა ის აი მონაცემებს წაგაკითხებთ, რომ მონაცემები თქვენ თვითონ წაიკითხეთ, ვისაც გაინტერესებთ. აი მეგობრებო, ახლო მოვიტან კამერას და რა თქმა უნდა ხედავთ როგორია. და ბოლოს რა მინდა ვთქვა, აი ქაკ ვისინი, აი ქაკ სარეგულირებლები, შეგიძლიათ უფრო მოუშვათ ან მოუჭიროთ და რა თქმა უნდა უფრო მყარად ან ბოშად დააფიქსიროთ აი ეს ყური. აი ეს ყური შეგიძლია დააფიქსიროთ, ანუ აქედანაც აქვს მოსაჭერი, ანუ მოკლედ საფიქსირე და აქედანაც მეგობრებო ჩვეულებრივად. და ანუ მოკლედ შეგიძლიათ მოუშვათ ან მოუჭიროთ და უფრო მყარად ან ბოშად დააფიქსიროთ ეს ყური. ძალიან მაგარია, მართლა ძალიან კარგია. რავი, მოკლედ კიდე ერთხელ წარმოგი, მაგრამ ისა კიდე ერთხელ წარმოგიდგენთ, მაგრამ მეგობრებო, ამას იმდენად ძლიერი შუქი აქვს, რომ არ მიინათოთ თვალებში. ნახეთ რა ძლიერი შუქია, აი ნახეთ კატასტროფულად ძლიერი შუქია და ამის ესა ასევე შეგიძლიათ საღამოს განათება გამოიყენოთ და ასევე გამათბობლის ეფექტი აქვს და რა თქმა უნდა აი ხედავთ კიდეც როგორია, აი გამათბობლის ეფექტი, აი ნახეთ გამათბობელი. კიდე წარმოგიდგენთ რეჟიმებს, ანუ მოდებს დავაჭიროთ. აქეთ არის კიდე ერთი მოდი, აქეთ კიდე ერთი მოდი, უკვე დაბალი შუქი წავიდა რა თქმა უნდა, აი ვისაც არ გინდათ მაღალი შუქი. და აი აქ უკვე ბოლო კანარეიკა, ძალიან მაგარი, მაგრამ ნუ მოკლედ დიდხანს არ გირჩევთ ამ შუქების ყურებას, იმიტომ რომ თვალებს დაგიზიანებთ მეგობრებო. და ანუ მოკლედ მეგობრებო, აი ვისა აქედან ხდება ჩართვა გამორთვა და ასევე კიდე აქედან ხდება რეჟიმებზე გადართვა. ნუ მოკლედ აი ეს პნოპკა ასრულებს ჩართვა გამორთვის და რეჟიმებზე გადართვის ფუნქციას. და აქ მეგობრებო დაცულია, ბრენდირებული, აი USB აწერია რა თქმა უნდა და დაცულია და ამ USB-ს ქვეშ იმალება რა თქმა უნდა ესა მიმსამ power bank-ის და დასატენი ფუნქცია მეგობრებო, დასატენი არ ვიცი micro USB აქვს თუ რაღაცა, არ ვიცი რომელია, type-c თუ micro USB, სავარაუდოდ micro USB უნდა კონდეს. და აქედან იმ ადამიანს ელაპარაკები, აქედან კიდე შეგიძლია წაიკითხოთ მონაცემები, აი აქედან შეგიძლია აი დავავივ, აი მაქსიმალურად ახლო მოვიტანე კამერა, რომ ვისა თქვენ მონაცემები წაგეკითხათ და რა თქმა უნდა წაიკითხავთ. აი ესეთია მეგობრებო. და რაც შეეხება ყუთს, ყუთი გამოიყურება ესე. ვინც ხართ ღამის ცხოვრების მოყვარული და გიწევთ ღამე ტყეში ან რამე მოკლედ სანადიროთ ან რამე სალაშქროთ ან საკემპინგოდ წასვლა, ეს თქვენთვის ძალიან კარგია და ძალიან მაგარია და მართლა ძალიან ლამაზია, ნუ მაგარია.
აი, აი ნახეთ როგორი ყუთია, ნუ ყუთი. აჰა. აი კიდე აქ მონაცემები წერია, იმ პარამეტრები, აი ეგეც. აი აქაც წაიკითხეთ, აი ესეთია, აი კიდე, აჰა, აი. აი. აი, ჩამო, აი. ეს არის ამის პარამეტრები. აქეთ კიდე, რავი, რა წერია მე, აჰა. აი აქაც რაღაც წერია, ნუ მოკლედ. ანუ ეს წერია გამოყენება, სად გამოიყენება? მაღაზიაში, სასტუმროში და ფერმაში და ასევე გარაჟში, სოფლის ეზოში და სარდაფში, მეგობრებო, აი ესეთი, აი აი სად უნდა გამოიყენოთ, აი ესეთი, თუმცა თქვენ სადაც გინდათ, იქ გამოიყენეთ, რა თქმა უნდა, ეს რეკომენდაციებია, სად უნდა გამოიყენოთ, მაგრამ თქვენ კიდე სადაც გინდათ, იქ გამოიყენეთ, აი ესეთი ძალიან მაგარი, ძალიან მაგარი მძლავრი მოწყობილობა. და აი მეგობრებო, როგორც ხედავთ, protection rating IP66. ნუ მოკლედ, აქ ფასი აწერია, ნუ ფასი. ფასი არ ვიცი, რა ვიცი რა აწერია, მე რა ვიცი რა არის. არ ვიცი რა რა ღირდა, იმიტომ რომ მე არ გამომიწერია ეს და გამოიწერეს და ნუ მოკლედ. და ამიტომ არ ვიცი მე ფასი. აი, მეგობრებო, აი ნახეთ რა როგორი ძალიან მაგრობა. და ეხლა კი მეგობრებო, აუცილებლად დაგემშვიდობებით, ნახვამდის, ჯიგრებო, ფიქრებო და ყოველთვის ჩემო ჯიგრებო, ფიქრებო და ძალიან მაგარი რაღაცეები. ანიას საოცრები ხართ. ნინი უნაბკოშვილი, ქეთი უნაბკოშვილი, თქვენს მოგესალმებით და ვინც ოჯახებით მიყურებთ, ვინც უოჯახოთ მიყურებთ, ყველას მოგესალმებით და ნუ ხართ პასიურები, გახდით აქტიურები და დაალაიქეთ ყველანაირი ვიდეო და რა თქმა უნდა დააფოლოვეთ არხი და ნუ მიკარგავთ ვიდეოების გადაღების სურვილს. აუცილებლად გააზიარეთ მეგობრებო ეს ყველაფერი და რა თქმა უნდა უფრო მეტ ადამიანებს ანახეთ და უფრო მეტი ისა, რა თქმა უნდა, უფრო მეტი შემართება მომეცით ვიდეოების გადაღების და მეტი სურვილი მომეცით. ნუ მიკარგავთ ვიდეოების გადაღების სურვილს. მე თქვენი ვარ, თქვენს მე ვარ თქვენი მირო და ეს არის თქვენი არხი, რომელსაც ჰქვია მიროს ჩანელი და რომელსაც უბრალოდ ჰქვია მიროს ჩანელი, თორე ეს არის თქვენი არხი, მეგობრებო. თქვენ რო არა, თქვენ ვერ ვიქნებოდით 551 და ნინი რო არა, ვერ შემოვიდოდი და საერთოდ არ შემოვიდოდი YouTube-ზე ნელიკოსთან, მარისთან, თიკოსთან, დათუნასთან, ირაკლისთან და ხატიასთან ერთად. აი ეს ხალხი თამაშობენ ჩემ წარმატებაში დიდ როლს და რა თქმა უნდა თქვენს ესე აგრძელებთ და რა თქმა უნდა თქვენს მეხმარებით და ჩვენ უკვე ვართ 551 და რა თქმა უნდა უნდა გავიზარდოთ, მეგობრებო, უნდა გავიზარდოთ და რა თქმა უნდა უფრო მეტი უნდა გავხდეთ. აუცილებლად, მეგობრებო, ძალიან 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 გთხოვთ, რომ ესა მოკლედ არ დაგავიწყდეთ და არ დაგეზაროთ ლაიკ, კომენტარ, შეარ, ფოლოვი და ნუ მოკლედ ძალიან მაგარი გახარებული ვარ და ეს სიხარული შემინარჩუნეთ, მეგობრებო, შემინარჩუნეთ, იმიტომ რომ თქვენ რო არა, ვერ ვიქნებოდით 551. და ძალიან გახარებული ვარ, მეგობრო, ნუ გახარებული რა, უფრო კარგად გამახარეთ, ვიდრე ვარ გახარებული. და ეს ყველაფერი როგორ უნდა მოხდეს და როგორ უნდა მოხდეს და თქვენი გაზიარება, follow, share, like, კომენტარებით, ნუ მოკლედ. აჰა. აი მეგობრებო, აი აი კიდე ერთხელ გადააავლეთ თვალი, კიდე ერთხელ ნამდვილად გადააავლეთ თვალი ამ solar panels, ანუ solar lights, აი ესეთი ძალიან მაგარია ესეთი. და შიგარაფერი არა აქვს. ნუ ჩვეულებრივ ყუთში იდო ეს. აი. აი კიდე ერთხელ სამ რომ მოკლეთ, აი კიდე ერთხელ გადაათვალიერეთ. აი, აი ესეთია მეგობრებო, აი ესეთი. აქ მონაცემები წერია და რა თქმა უნდა, აი. აა
აქ აქ მონაცემები წერია და რა თქმა უნდა წაიკითხავთ და რა თქმა უნდა წაიკითხავთ და რა თქმა უნდა აუცილებლად ის თქვენ ანუ მოკლედ ზან აი ძალიან მოგეწონება თიმედია და რა თქმა უნდა აი კიდე ერთხელ გაჩვენებთ და უკვე რამდენჯერ გაჩვენეთ მაგრამ კიდე ერთხელ გაჩვენებთ შუქებს აი ეს ძლიერი უძლიერესი ნახეთ მთლიანი ოთახი გაანათა ფაქტიურად ასევე მეგობრებო აი ეს არის დაბალი შუქი ანუ მოკლედ თუ არ გჭირდებათ მაღალი შუქი შეგიძლიათ დაბალ შუქზე დააყენოთ და ამ დაბალ შუქს აქ გამათბობლის ეფექტია ესეთი შემდეგი მეგობრებო კიდე ერთი შუქია ესეთი ნუ ჯამში ხუთი მოდი აქ მეგობრებო და ეს ბოლოს აი ესეთი ძალიან მაგარი კანარეიკა და ბოლოს ისევ დავაჭიროთ ამას და გამოისთვება აჰა ნუ მოკლედ ეს პნოპკა ზევითა პნოპკა ეს ზევითა პნოპკა ასრულებს ჩართვა გამოსვლის და იმის რეჟიმებზე გადასვლის ფუნქციას აქ თქვენ გახლავთ power bank-ის და ანუ USB-A და micro USB შესაერთებელი ნავი მე მგონი micro USB არ ვიცი კარგად მაგრამ დაწმუნებული ვარ micro USB იქნება დასატენად მაგრამ თქვენ შეგიძლიათ ასევე დატენოთ აი ამ solar panel-ით ანუ მოკლედ მზის panel-ით ან მზეს მიუშვიდეთ ან შუქს მიუშვიდეთ და დაიტენება პრობლემის გარეშე ყოველგვარი პრობლემის გარეშე და თუ მით მეგობრებო აუცილებლად დააფოლოვეთ არხი აუცილებლად გამოიჩინეთ აქტიურობა და ნუხართ პასიურები იმიტომ რომ თქვენი პასიურობა მე მაიძულებს რომ ვიდეოები აღარ გადავიღო და დაგემშვიდობოთ და რაც ძალიან არ მინდა რაც ძალიან მართლა არ მინდა იმიტომ რომ გავი მოკლედ თქვენ ახალ ჩემი საოცარი ხალხი მოკლედ იმიტომ რომ თქვენ რო არა ვერ ვიქნებოდით 551 და ნუ ნინი ნელიკო და თუნა ირაკლი მარი თიკო ხატია რო არა და მით უმეტეს ნინი და ნელიკო ვერ შემოვიდოდი YouTube-ზე იმიტომ რომ ძალიან დიდი როლი მიუძღვით ამათ ადამიანებს ჩემ წარმატებაში და რა თქმა უნდა თქვენს ესე აგზელებთ ყველას დიდი სიყვარულით ისევ მოგიკითხავთ ისევ ჯიგრული სალამი კახეთიდან აუცილებლად დააფოლოვეთ დააშიერეთ გააზიარეთ დააკომენტარეთ დალაიქეთ არხი და ყველას დიდი სიყვარულით მოგიკითხავთ ოჯახებს და უოჯახოთ ვინც მიყურებს და კიდე ერთხელ მოგიკითხავთ სანდრო და ელენე გზელიშვილებს და მოკლედ ყველას ჯიგრული სალამი აბა ჰე აბა ჰო და აბა ეხლა კი მართლა წავედი და არ დაგავიწყეთ like follow share comment like follow share და კომენტარება ნუ მოკლედ არ დაგავიწყეთ და იმედია არ დაგავიწყდება და იმედია მართლა დამიფასებთ და ნუ მიკლავთ გადაღების სურვილს აბა ჰე ეხლა კი მართლა წავედი და ეხლა კი აბა თქვენიცით როგორ დამიფასებთ შრომას აბა ჰე